ტილომში დობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველა 9 საათსა და 37 წუთსა ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში თან დავბრუნდით სტუმრებთან ერთად. გადმოვიდეთ ბერლინიდან ესე თბილისში, ბერლინში ველოდებით სიახლეებს და თბილისში უკვე გვაქვს ეს სიახლეები პრინციპში. ცოტა საახალწლო, ცოტა მოგვიანებით ესეთი პოსტ საახალწლო განწყობით გვაქვს ერთი. აი ნაძვის ხეს რო აიღებ და ღირინით რომ მიგაქ დაახლოებით. ცოტა ხალი და დავაბრუნოთ ჩვენ ნაძვის ხე ახლა, იმიტომ რომ უნდა შემოგთავაზოთ სიმღერა. ოდნავ მოგვიანებით ჯერ გეტყვით თუ რა ხდება, ესე იგი ექიმები რომ ღერია ზოგადად ეს ვიცით, მაგრამ იმის ნათელი მაგალითებიც გვაქვს კარგად როგორ მღერიან ექიმები, ასე რომ არაერთი. არაერთი, კი ბატონო, ასე რომ მე ბევრად უკეთ მღერიან ვიდრე მომღერლები. ადამიანს რომელსაც წარმოგიდგენთ, ჩვენი სტუმარი ძალიან ბევრჯერ ყოფილა უსაყვედურო დაგვეკარგეთ, თქოდათ ამათ დაგდობრალი რომ თქვენ არ მეპატეჟებით. ბატონ ჯერინ ჯანაშიაძე მაქვს საუბარი, რომელიც შემოგვიერთდა. დილომშვიდობისა. მოგესალმებით და ასევე წარმოგიდგენთ ბატონ ტერეზა ფუხაშვილს და ტინიკო ქორიძე. დილომშვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით. მადლობა რომ ჩვენი სტუმრები ბზანდებით. როგორ ხართ ბატონო ჯონი? ადეკვატურად. ანუ გასთან ადეკვატურად სიტუაცია. რისი ადეკვატური? ფულად გძნობთ თავს ვიზა. ხო, ყველას გილოცავთ, ყველას გილოცავთ. ეს არის მართლა წინ გადადგმული ნაბიჯი. ვიზა ლიბერალიზაცია არის ერთ-ერთი მძლავრი ნაბიჯი ჩვენი საყოველთაო ევროპასთან გაიგივების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და დადგა ნანატრი წუთები, მაგრამ მე ძალიან შიში თუღურებ ამას. თქვენ რა რისკებს ხედავთ, ცოტა რა გადაუხიოთ? რა რისკებს ხედავთ და ქართველებმა, მე ჩემი ერისშვილი ვარ და ჩემი ქვეყნის პატრიოტი ვარ, მაგრამ ძალიან ბევრ ადგილას მინახავს საზღვარგარეთ, როდესაც შეერწყვინეს თავი უხეშად რო თქვა და იმეც ვიტყვი, რომ ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ამაზე, რომ ამ ვიზა ლიბერალიზაციას გამოიყენებენ განათლებისთვის და სხვადასხვა კარგი რამეებისთვის და არა იმისთვის, რომ თქვა თავშესაფრის მაძიებლების რიცხვი გავზარდოთ და კიდევ კრიმინალი და ასე შემდეგ. მე მაინც ოპტიმისტი ვარ და იმეც ვიტყვი, რომ რაღაცა დადებით ბევრს ამოვიღებთ ევროპაში. რიცოცხლე ჩემბადორო გიორგი, კარგია ეგ ამბავი და ნუ ჩვენც უკეთეს ზავენოდოთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯი იმ თვალსაზრისით, რომ აი აფხაზეთი დან და ოსეთიდან ვისაც დაჭირდება წასვლა, ის ანალოგიურად იქნება, რომ ჩვენს ქართული პასპორტი აიღოს და წავიდეს ქართული პასპორტი. და აი ამ ხრივ ეს არის ძალიან დიდი რამ. და მე ამაში ვხედავ აი ქართულების, ოსების, აფხაზების დაახლოების ერთ-ერთ მომხიბლავ ნაბიჯს ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ ისინი ჩვენთან რომ მოვიდნენ, ამისთვის ჩვენ მათთვის უნდა ვიყოთ მომხიბლავები. არა მარტო ჩვენი კულტურით, არა მარტო ჩვენი ისტორიით, არამედ ეკონომიკით პირველ რიგში და აი მგზებით, რაც ევროპაზე გაგვიყვანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ვაკუუმში არის მოქცეულები ჩვენ ამაზე. არაერთხელ ვისაუბრეთ, ვაკუუმში არის მოქცეულები, რუსეთშიც ძალიან გართულებულია გასვლა და განსაკუთრებით ევროპაში. თუმცა აჭრელებულია ყველა გაზეთი, ჟურნალი და გამოცემა, ინტერნეტ საიტები და ამას ვერ გავეხსებთ. მოკლედ, მოვამთავრეთ. და გადავიდეთ სულ ახლა. დროშა ყვითელი ვარსკვლავებით და დავიდეთ. ვარსკვლავები ყოფს, ესე იგი პირდაპირ ეთერში, სტუმრად ინფექციური კლინიკიდან, სავად მყოფოდან. ისინი ექიმები არიან ჩვენს მენელს ოთხი, მაგრამ სიმღერის პრემიერა გვაქვს პირდაპირ ეთერში. ესეც საინტერესოა. მოდით, ვიდრე თქვენთან დავიწყებდეთ უბრალოდ როგორც მაცნობებენ მსმენელი გველოდება ხაზე, მას მოусმინოთ და შემდეგ დავიწყოთ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ჩემო კარგი ადამიანებო. მოგესალმებით. დილოცად გუში დელგამაძევა. ჩვენც ასე. ჩემული ჯორი დიდი მოქალაქია, ვიცო, კაი თამადა და მხერის კარგი. ნამდვილად. ინფექციონისტებთან დაკავშირებით რამიდა კითხათ ისინი მე აქვე ზემო გიოსელიანის ქუჩაზე ხოლო. ბატონო ჯორი, თქვენ ხავდათ არაჩვეულებრივი თვალის ექიმი საზოგადო მოღვაწ ვახტანგ კაჩეჩილაძე, რომელიც უფასოდ რეგულებდა ყველას, ბურნალობდა, ხელფასის ჰქონდა გონი დანიშნული თუ რაღაც გადასახადი უარსებობდა. მე რაღაცა გონი სავიდნენ და გაიყიდაო რაღაც მაგაცი და გვაინტერესებს აი საწავი და საერთოდ კარგი ექიმები ხარ, ძალიან ხელს უწყობდა აი ბატონო ვახტანგს, ერთი მაღალი კაცი იყო აფსიაკის უფროში, გონი გიორგი ერქვა სახელი და ისეთი ზირფესი ექიმი იყო, კაცო დანიშნულებას გვადლევდა, გვეფერებოდა, მთელი სამღვდელოება მოდიოდა, თქვენი ეკლესია გახდა,
სულ მაინტერესებს აი სასწავლებელი სათავე. არ იცი რა მუშაობდით? დაიხარეთ, კარგად ვიყავით. დაიხარეთ, ახლა იმ კონკრეტულ პიროვნებაზე ვერაფერს გეტყვით, გეტყვით ახლა საძარი და როგორ არის საქმე, ეს არის გეჩება ბატონო, რომ საერთოდ ყველანაირ სამედიცინო სამსახურო საქმიანობას თან უნდა ახდეს გარკვეული ლიცენზირება და უნდა აკმაყოფილებდეს სალიცენზიო პირობებს. აქედან გამომდინარე ამ პიროვნებების მიმართ მე არანაირ საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, მაგრამ პური მე პურემ უნდა გამოაცხოს და იქ უნდა გამოაცხოს სადაც თონეა და ეს თვალის კლინიკა არ გახლავთ და ის ჯურგმულები სადაც ის კაცი იჯდა, ჩვენ იმას ვერ გავაკეთებდით, ისე ვერ ვაქცევდით და ვერ გავუკეთებდით იმ შესაბამის მოწყობილობას, სადაც ლიცენზირებული იქნებოდა მისი მოღვაწეობა. ხო და ნუ დანარჩენი ახლა ის ტერიტორია სადაც ის პიროვნება იჯდა დღეს სხვა რაღაცისთვის არის გამოყენებული, რაც უფრო მნიშვნელოვანია დღეს ავადმყოფოსთვის. კი ბატონო, ჩვენ სადაც გავეცით პასუხი და ახლა უკვე უნდა ვისაუბროთ იმ სიმღერაზე. იმედია, ახლა მაინც გადავალ სიმღერაზე. თუ არ გამოჩნდა კიდევ რაიმე თემა. ეს ის ეს რიქშიაც ის ვერ ინტერვიუ და არასოდეს მხოლოდ მუშას რო ქონდა წაკითხული ხარაშოდა. დღეს ეს რიქში გვაქვს რომ მოვისმინოთ ეს არაჩვეულებრივ სიმღერა, მაგრამ ჯერ მაინტერესებს ამ სიმღერას. ისტორია გვაინტერესებს. გეტყვით ახლა რა ხდებოდა, ეცეთ რამდენიმე წლის წინ სრულიად შეფხვით ბასტი ბუბუს ერთ-ერთ კონცერტზე სატელევიზიო ვარიანტზე ში მოვისმენე ეს არაჩვეულებრივი სიმღერა ქალბატონი ნანა კალანდაძის ალილო ქრისტე იშვა ბეკლემსაო ესე ერქვა. შემდეგ დაუკარგე ეს სიმღერა, ვეღარსად ვეღარ ნახე, ვეღარ მოვისმენე არაჩვეულებრივი სიმღერა, არაჩვეულებრივად ღელოდნენ მაია ჯაბუა, ეკა მამალაძე, გიორგი უშიკიშვილი და რომარცხელაძე ბავშვებთან ერთად. გაქრა მე ეს სიმღერა, გაქრა და სრულიად შეფხვით ახალი წლის წინადღეებში აღმოაჩინე რომ ეს არის ნანა კალანდაძე, არ ვიცოდი რომ ქალბატონი ნანასი იყო. პირადად ქალბატონ ნანას არ ვიცნობდი, მაგრამ სამაგიეროდ ქვემოთ ეწერა რომ ამ სიმღერის არანჟირება გააკეთა ზურა ლალიაშვილმა, რომლის მეჯვარე გახლავართ მე და ვეცი ზურა. ზურა მითხრა ეგეთი რაღაცა რომ მე როდესაც წერო ფონოგრამებსო მე ვშლიო, იმიტომ რომ ავტორს ვაძლევთო. ბიჭო, ავტორს არ ვიცნობ მე თქიდა. ნუ ქეშენია ჩაგიწყობ საქმეში და რა. ქალბატონ ნანა ძალიან და ქალბატონ ნანასა რომ დაურეკებ, პირველივე ბგერებიდან გენაცვალეთ, შეგოგევლეთ. თუ კი ექიმე კადრებენ ჩემს იმ ასაბობთ ქალბატონო ნანა და არა და ქალბატონ ნანას დაუსრებლად ვიცნობდი, იმიტომ რომ ფანტასტიკური სიმღერების ავტორია. რა დღის თუნდაც ის მთელი დისკია ქალბატონ ნანას გამოცემული, მართო საშობაობები, არაფერს არ ვამბობ. ეს შეათია ჩვენ კომპოზიციაში. ძალიან შეათია და მე მგონი კარგ რაღაცას ედება თანდათან ეყრება საფუძველი და ქალბატონი ნანა ერთ-ერთი პიონერი გახლავთ. მე მივედი ქალბატონ ნანას, იმიტომ რომ მინუს ფონოგრამა გჭირდებოდა დღეს ასე უცებ მინუსის დამზადება ცოტა ძნელია, ვერ იორგისკი მოხსენება რა სირთულეებთანაა ეს თანხებთან და თანხებთან. ქალბატონმა ნანა მომცა 4 მინი დისკი და ერთი დისკი. გადავაკოთა ეს ყველაფერი და ვერ ვნახე. ვერ ვნახე. ნუ პლუსი იყო, მაგრამ პლუსი რაში დაგჭირდებოდა და დაურეკე ქალბატონ ნანას, ყურებს ჩამოყრილი მივედი, დაუბრუნე ეს დისკები და ღამე მირეკავს 30-დან 31 რო თენდება. შენ მე საახალწლო უბორკა გამაკეთებინეო და მაინც მომნახე ესო. ნუ გახარებულები მივედით, მაგრამ სამწუხაროდ მე ეს მოხდა რომ ხმის ჩამწერ სტუდიაში დრო არ იყო, იქ სადაც მივედით, მეორე მოარი გითხრა და სულ შემთხვევით მე ბატონ ირაკლი კაცარავასთან მოხდა ამ სიმღერის ჩაწერა. მოვიძიე ექიმები, ნუ ახლა ტერეზა ჩემი ამქრის წევრია, იმ ამქრისა რასაც ქვია ექიმები არ ხუმრობენ და ჩვენი სოლისტი გახლავთ. მე მივეცი განკარგულება საიდუმლოთ რომ გაეგოთ ვინ მღეროდა. ზოგიერთები დავიწუნეთ და კლევა ჩავატარე, კასტინგი ჩავატარე ჩემო ბატონო და გამოარჩიე გარკვეული 6 გოგონა, ერთი ბატონი დათო რომელიც აქ მღერის ნახათ თქვენ ალბათ, რომელიც გახლდათ ადრე სახელმწიფო ანსამბლის სოლისტი. მე ანსამბლი ფაზის იყო ასეთი, თუ გასულ სადაც ფეხი აიდგა გოგიდოლიძემ და აი მე ჟურნალისტებად რო იქცნე. აი ამის მომღერალი იყო და დღეს ბატონი დათო ჩვენი ერთ-ერთი განყოფილი სამსახურის უფროსი გახლავთ და შევიკრიბეთ გია აფხაზავა, ჩავიყენეთ ჩვენი გია აფხაზავა, რომელიც არის მუსიკალური ხელმძღვანელი პროექტის ექიმები არ ხუმრობენ. ძალიან მოკლე ვადებში მოხდა ეს რეპეტიციების გავლა, ჩაწერა, მაგრამ ეს უკვე წავიდა ახალგაზრდა და
ეს ხდებოდა საიდუმლოდ, იმიტომ რომ 15-ში, 17-ში როცა ქონდა კორპორატიული გამოვედი და ყველას დავაღებინეთ პირი, ვარელოდნენ ამათგან, არა როიცოდნენ რომ ასეთი ამავე ექიმები სერიოზულები იმაზე ალაპარაკი იმ ბავშმა რამდენჯერ შეიძლება რამდენჯერ დავაღებინა ტელეფონი და უცებ ამათა რომ მოაღეს პირი და მოუშვეს ეს სიმღერა ყველა დარჩა სახთან. მე რატომაც არ უნდა დარჩეს ეს და მე ამდე კიდე გადავიღეთ და რაც გადავიღეთ აჰა კალბატონების ვერსია გვაინტერესებს. კალბატონო თინიკო, თქვენ როგორ აღმოჩნდით კასტინგში მიიღეთ მონაწილეობა? ჩაწყობები იყო. ჩაწყობილი მე მქონდა. ჩაწყობილი ნამდვილად არ იყო, მაგრამ ის დღე არ დამავიწყდა, როცა ბატონმა ჯონიმ დაამირეკა ტელეფონი, ძალიან ეს თავის ხავერდოვანი ხმით ძალიან სრულიად ისე საიდუმლოებით მითხრა, რომ ამოდი ჩემთან. და ზივარი გაყოფილებაში, ჩემი გაყოფილების გამგეზის საკოთ ყველაზე მკაცრი თავის პრინციპულობით ბატონი გურამ კავილაძე და გადახედე და ბატონო გურამ დირექტორთან ვარ დაბარებული, მეუბნები, თუ რამეა მეც წამოვალო შენ ვიქიდან დამირეკე. ავედი, ავედი ესეთი საქმე. არა, უნდა წამოგეყვანა და ზივარი გაღერა. შევაღე კარები და ჯონი დამხვდა ესე თავის ესეთი მომხიბლავი ღიმილი ჩემოდი. ნუ ფიქრა ესე ისე, ნუ კარგად არის აქ, ვერა. ეგ ისე არაფერი. და დაჯექიო მეუბნებო და ეხა ჩვენო საახალწლო კორპორაციულ საღამოს რო ვაწყობთო, ხო იცი? ნუ ყოველწლიურად ეს ტრადიციულად არის და კი მეოთხარებით და უნდა იმღერო. მე მეთქი, მეთქი აი, მეო ვიციო ჩიტმა მომიტანა ამბებიო, რომ შენ უმღერი ხარო. ნუ ახლა სიმღერა, სუფრასთან გიტარა, ეს გასაგებია, მაგრამ ახლა სცენაზე სიმღერა ეს რა თქმა უნდა ახალი იყო. მეხარი ჩემი შვილი მძლევარის წევრია, ხალხურებს და ბიჭებს მე მოვიყვან და მოდი ისინი ვამღეროთ. არავით არის შვილებიო, შენ უნდა იმღერო. ნუ კაი და მითხა ახლა რაც უნდა იმღერო ყველაფერი და წამოვედი და ოღონდ საიდუმლო არისო ესო კორპორატიულამდეო არავის არ ეტყვია. ვაიმე ჩამოვედი და ახლა მელოდებია. როგორ ჯერო რომ ორ თანამშრომელს მაინც არ უთხარ. ჩამო განყოფილებას ჩამოვედი და ესენი მელოდებია რომ რა მოხდაო, რა იყო და ახლა რა ვქნა ახლა ორ ცეცხლში ვაში. საიდუმლო არ გათქვა და თან განყოფილების გამგებარ რა იყო. ნუ რაღაცა, რაღაცა ვიპკი მოვკიბე რაღაცა ეს, მაგრამ ნუ არ გამოგვივიდა ეს საიდუმლო, მაინც გაჟონა, გაჟონა, იმიტომ რომ საღამოს რეპეტიციები ქონდა ხოლმე სამუშაოს მე რაღაცა თან ისეთ შემართებულგან მაზე ვიყავით ჩვენ ხასიათზე და განწყობაზე რომ გეტყობოდა. მაინტერესებს ის პალატაში რეპეტიციები. არა, როგორ გეკათებაცე პაციენტი თავისი რომ გაჭირებია და აქეთ როიცხება რეპეტიცია. ალბათ გადავიხედეთ მე. პალატაში ნახავ თქვენ ახლა კლიპს ალბათ და როდესაც ამას ვიღებდით და ვიყავით ძალიან ისეთნაირად უჩარჩქარა, მაიკო ჯანაში არის ერთი ჩვენი ექიმი ინტენსიური, სადაც შედარებით უფრო დიდი პალატაა იმისთვის რომ გადავიღოთ. მაიკო მომინახე ბავში, ოღონდ წყნარი და ცოტა სიმპათიური. კიო მოგინახეთო 3 წლის ბიჭიო. და აი გადაღებას რო ამთავრებ სამლოცველოში და რეკავს მაიკო, პატარა ანჯელინა ჯოლი მოიყვანე. წყნარია, წყნარია. შევედი ეს ანგელოზი წლის და ორი თვის ვენას უდგამენ კატეტარს და ხმას არიღებს, უბრალოდ წრემლი მოუგორავს ცისფერი თვალები და აა ეს ბავშვი იქნება ჩვენი ვარსკვლავი. ნახავთ აბა მე როგორია. ტერეზასაც ვკითხოთ, შენც იგივე გაიარე ეს ყველაფერი? არა, ხო, თავიდან ჩაწყობილი იყო. ჩაწყობილი მქონდა და შესაბამისად უკვე ვიცოდი რომ იქნებოდა ამ ტერეზა ჩვენი სოლისტი გახლავთ ბატონო და ისე მომისმინო. დიახ, ასე რომ სახელგანთქმული მომღერალი. ღვაწმოსილი. ღვაწმოსილი ექიმი და მომღერალი. მოდი, ამდენი ვისაც აქვს საშუალება რადიო ერთ წერტილში შევიდეს და უცებ ნახოს ეს კლიპი, მეც მაინტერესებს. ნახოთ რა გამოვიდა. ნახოთ და მოვისმინოთ.
წვეს და უამბობს საშობა ზღაბარს საშობა ზღაბარს ადლი მახარებელსა Зато დააგვიანეთ ისე. თავმა დააგვიანეთ. ხო გვექნება და მისაშოლოში რა რატო გავაკეთეთ ეს რატო? იცი რა მე ეს არის ერთ-ერთი საშუალება იმისა რომ თა საქართველოს დავანახოთ რა კარგი სამომწყობო გვაქვს ჩვენ. რა კარგი ექიმები მუშაობენ ჩვენთან. რომ ჩვენგან ფაქტიურად პაციენტი უკმაყოფილო არ წასულა. 4-5 წელი ღმერთმა დაგვიფაროს მორსი არ გქონე ანუ ფატალური დასასრული. და ნუ მინდა რომ იცოდნენ რომ ჩვენ ყოველთვის 24 საათიან რეჟიმში მზად ვართ სულ ყველას. 0-დან 18 წლამდე გაუწიოთ დახმარება, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ფაქტიურად საქართველოსში, საქართველოსში მონოპროფილური ამ მიმართულების ავადმყოფო და რომ იცოდნენ რომ ჩვენ ველოდებით ყველას და მზად ვართ გაუწიოთ მაღალ კვალიფიცირებული, მე ხალხს ვუსვამ, მაღალ კვალიფიცირებული სამედიცინო დახმარება. ჩვენ მომსმენელმა მოისმინა, მაგრამ იმ ადამიანებმა ვინც ვერ უყურეს, მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ისეთივე თბილი კადრებია, როგორიც თქვა ქვეხმა გესმოდათ. ვინ იზრუნა ამ ყველაფერზე, ვინ გადაიღო ეს ეს გარეთ? მე ვიყავი, მაგრამ დამდგმელი ოპერატორი იყო ოთარ მიქელაძე, რომელიც არის პულსის ტელეკომპანია პულსის მთავარი რეჟისორი და ოპერატორი. ძალიან გასმენელი გველოდება ხაზზე. დილამშვიდობისა. მოგესალმებით დილამშვიდობის. გამარჯობა. ბევრ
ბესო ვარ საბაძე, სადაც შენ მიხვედი ხელმძღვანელად, ყველგან кай აურა მიიტანე და დარწმუნებული ვარ, დარწმუნებული რომ ყველგან იქნება კარგი სიტუაცია და ვიცი უბედეს მან ბავშვებში რუსთან ასაკობრივად გიწევ, შვილი-შვილი ყავს ახლა ბავშვებს უნდა მიხედო. აი მე ჯერანი ჩემ დასყავ შვილი-შვილი, იგივე ჩემ შვილი-შვილი. მადლობა თქვენ ზარისთვის და ჩვენის მენელის ზარით, უი რაღაც თქმა უნდა და უნდა დავასრულოთ ჩვენ საუბარი. მეგობრებო, მადლობას გიხდით. გისურვებთ წარმატებას როგორც პროფესიული კუთხით, ასევე კარიერაში. სამუშაო დრო არ არის ეს. საესტრადო კარიერაში. ჯგუფი ჩამოაყალიბე, პრინციპი უკვე არის ასე. ჯგუფი არის გაცო, ექიმები არ ხუმრობენ, ლაშაღლობი, გოგიტა გეგელაშვილი, გიაბეროშვილი, პეჩო, ვაიც ეს ის ინტერესა და. ვარ, მე მოვითხოვ რომ ეს ყველაფერი მოათავოთ ხოლმე დეკემბერში. შირო დეკემბრის ბოლოს მართალია გიორგი და ასე ვიზახ. ხო, მაინც და მაინც გაითვალისწინეთ თებერვლის ბოლოს დებიტს. არა, მართალია, მართალია. გვიან დავდებით, მაგრამ ამ შემთხვევაში ჯობს გვიან ვიდრო 2 დღეა დადებულია და უკვე 25000 ნახვა აქვს. აჰა. სიამოვნებით გავაზიარებ ახლა. იმათ იქნება ეს რომ რა ხდება ახალ ცენტრში. ჩინურს აღნიშნავთ. ჩინური კალენდარი, ჩინური კალენდარი. ჩინური კალენდარი. მადლობა, მეგობრებო, თქვენთან ერთად უნდა დავასრულოთ პიკი სა თეთ მადლობა რომ მოგძანდით და ჩვენ მოგვიტანეთ ეს არის ჩვეულებრივი სიმღერა. დღეს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ პარასკევია 3 თებერვალი პიკი საათი დასრულდა გიორგის უხიტაშვილი და ლანა ბლიაძე მუშაობდით თქვენთვის. შეხვდებით სამშაბათს. კი ბატონო, სამშაბათამდე დროებით.